Cartul Iotsne Bistribulis, majoritarul vis candidat Melisa Čapidze, oficialul lui Cinea Sarčevnu campanie, Hanagundelis, Kahikalazis, Pardacari Taitsko. Kahikalazem Tribulis, Mosa Hlubas, Cartul Iotsne Bistribulis, programa Gats, nu zilta di probleme, Romelis Tribulele, Tanșe Hodrisa Skamo, Ipeta Umuș, Europa, Migrația, da, Arasama Piani Sarčevnu Garemo. Pogrebit Kahikalazem, Sopel, Orpiris, Stadion Ze, Ahalgazrede Tanerta, Perlutiski, Tamaša. Tausueli, Ojahi, Ardarčeva, Sakartološi, am criminale visagan. Vicit, razet solat smidis, razet solat sahdenen, es ahdeba martu ak mertsmunet. Sakartolos, ela region și da, ela sopel și asetim domareoba, magram. Ძალიან დიდი მუხტია ხალხში. დღეს ჩვენი მტერია უმუშევრობა, დიქტატურა, რომელიც მიხეილ სააკაშვილი ცდილობს სასაცილო დიქტატურა დაამყაროს ქვეყანაში, გაჭირვება და უბედურება. Ამის წინააღმდეგ ვიბრძვით და გეუბნებით, რომ თქვენ ხართ მამაკაცები, რომლებიც წინ უნდა გამიძღოთ აი ამ ხრესილის ბრძოლაში. ო, 8 წელი საკმარისია. Კომუნისტები ვით, რომ დაждენ, აღარ მიდიან. Კომუნისტებს აგინებენ. Ლანძღავდნენ, თვითონ უკვე აღარ მიდიან.